მოგესალმებით, მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენთ ერთი ერთს AR-ებით ეგეთებით დათასთან ერთად ისე. მოკლედ მე სამაჯობად გამა. აა დაიწყო. მოკლედ 25-მდე თამაშობთ. ეს თამაში არ წდება, ანუ არ წდება რა, ანუ თვითონ არ ჩერდება 12-მდე ეგეთები რო იყოს. ასე რომ ჩვენ თვითონ ვიფიქეთ რა. აი ში. What the fuck? ჩვენ თვითონ ვიფიქეთ რო 25-მდე ვითამაშოთ. ესე იგი 0-1 ეჯეჯებით მოიცე кайტოფეულს. დააფიქსე თქო მაგრამ უმეწონა ამ თამაში. Fortnite-ში ჯანდაბა ეს თამაში. ეს თუკი. ეს კარი ჯობია თქმა უნდა, მაგრამ ცუდი არ არის. სადა ხარ? ეძე. დიდი, 1-1. ეს აუ იმუნა. აუ! ო, გამოატარა ეს. What the fuck? ერთი წამ გაუჭედი, აღარ მოძრაობს და დაუმზირდი თუ რა. ძა რა არის ა? ნამდვილი თამაშია ეს, როგორც ნამდვილი. დავმძიმდი ადამიანი, ვეღარ მოძრაობდი. ტყუებით გამოხსე თუ რა ხდება. აღარ დადიოდა. გამომწერებით ავი გავსებული. გამარტყავე თამაშებოდი ბიჭო ამას. 4 ტყუია მაქ. ბოლო 4 ტყუი. რა 4 ტყუია მე თუ ტყუია ქონდა. ხო და ბოლოს რაც ჩემ ჩადა რომ მოკალი ის 4 ტყუია ის. საიდა ბიჭო. ახტი? აუ არა და წინაზე რამის თამა რამდენს მოშიგოდი რა. 15. არა დავკაჩი. დაიკრეთ. ორი ტყუი წავდი ჯიჯი. ნახა ნუბი ვარ და შეთან შედარებით. მე ხო რა სამბობ რა თამაშობ. და ჩვენ ვართ უკეთში ძალიან მაგარი. ხო, წეღადო წავაკეთ მაგას. 6 HP იყო. მე? აუ, ხო. ჯი ბოი. ო, გორდი. ო. რანაი რა და ეს საბექსა არის. ეს კი არ არის. აა, ვი ღარ გადავცალე, ჯიჯი მაინც. ანუ ამოჩი რა მაინტერესებს, ეს იმბოტი და ანუ თუ როგორ არის. ხო. ო, სადაა? იმბოტიო და თავში ვერ გარკვა. ჩივიზე იყიდე თუ სადაა იყიდე? კოდი არის ხოთა შორის. ო. ესე იგი გიშვებენ? ოღონდ მარტო ერთი. ჩამი ხუტატი. ჩიჩი მაინც 4-7. კაი, რა, ხა 25-მდე კარგად უნდა ვითამაშო, რა ხდება ბიჭო, რამ ჭირს? აა და წეგანა, მაგრამ ავქაჩე. აუ, აუ, მომმატკე. გაიც გაუჭედე წამ. არ მოკლა თორე მეწინება. არ მოკლა 15 HP. სანამ გამოძრავდებოდი, ბიჭო, ერთხელ გზე იჭიდება, რა სიდებილია სხვა არის. ეს არის CS:GO-ს ლოგიკა, ძალიან მაგარი თამაში. შეცვალონ ახლა, თორე გადავდგავ CS:GO-ს. ახლა გემონები. ვერ მოძრავ ადამიანი. აქ რომ მოკდარიყავი, მე ნაგარიყო იქნება. Let's go. აი ხუთი თვა ჯიჯი. იგებ ხო? აბარა. ხუთი ბევრი. კომენტარო თუ შეიძლება? ხილა დო ენახე. აი ვიცი. მაგაჯი გარკვეულ რობოტია. ერთი HP ვარ. ისე უკომენტარო თუ შეიძლება და ახმას არ მოიღებ. ეს უფრო სტრაფით. მე გონი ამას იყენებ და უფრო კლაუ მოთ. ერთი ტყუით. ჯახტე.
ვერ დაუჭრეს რა და ამან დაამთავრა მომკლა მაინც 5-12 ნაის და ნუბი ადროს გადაწენვა ადროს გადაწენვა იყო ბიჭო ხო გამარეთ გადაწენვის დრო იყო ეჭულკი გადახან მოსად და ის შეიძლება თქვა. აი, გრიოდა ფერი აღარ შეხედე. შვიდიც ჩამედი, ოკეი. ესე იგი, შენთვის კიდე ერთი 12 გადარჩა, შენთვის კიდე დარჩა. შენთვის უამრავი დარჩა, 18. რანაირად? დაუ სად მიმიზდებ კი მარა თავში თუ ქვებით იქ დიქშოთია რა უუ რა გამარყა ჰედშოტ როგორ სხვა რა მოცე ის ჰედშოტია და ის დიქშოთი ის აა გასაგებია აი ხაი ნო მადლობა ახსნისთვის ვიცით თქვენ ნელა ვეჭავით ხოლმე დიდი ო სადა ხარ ო ხარ გარა დიდი ისე რა მე ვფუშავ და შენ კემპერო ეგ არ შეძგო დახობთ got bodied. Grab your gear, let's go. Dick shots where we're going. Dick shot, bitch, dick shot. Oh, dick shot. No. Wow, meme is now. Let's all make it on tonight. Dick shot. Oh. Oh, shit. Right, what's up? How's that? I'm shoulder. Mouse. საქართველოს ყველაფერი მოხდება რა ახლა გინდა აუშის გადაიჭერა რა საი გაატარე ტყვია მოკლა შვილო ატარე სამაში 13 ნაის რა ცოტათ მიგებ ბარვა ქულა ნახე ო ნახე ჩაკუნული ყოდებო SMG-ა ბიჭო შორს რო ხარ ვერ გეს რა არ მოდი ეს დიქშოტი არ იყო, ეს ჰედშოტი იყო, სხვათა შორის. ო. დიქშოტი სხვა რამეა. ის უფრო ძლიერი. ამენ უნდა გაჭედო. თითო ის ამას არ ტყავს. Fortnite-ში დაახლოებით 50. აქ რამდენი? 10 თუ 10 თუ 5 ამას არ ტყავს. ვაუ. ეს ჰედშოტი იყო, დიქშოტი არ იყო, კაი. კაი, გავიგე. ისე ამართლებს ხო იცი? კაი, 4 ქულა გადაგცა. მოდი, ბარემ 30-ამდე ვითამაშოთ, გინდა? ალო, ჰა, მაიც. ბარემ დაუმგვალოთ რა. ბაი. აუ. მე ყოველთვის ყველა ვიდეოში ვაგებ, მაგრამ აა მაინც ხალხი მოწონს წარმოგვიდგენ ეს ჩემს. ხო, ესე რო უკვირდები მართლა ეგრეა. ეს არ დიქშოტს ისილობდი, მაგრამ არ გამომდი. მე ჩოტი გამომივი. ჩოტო კე. აი, შენ რა დროს ტოპი? აი, იარ.
ეგ არის კალაში ხოთა შორის. AK-ია ხოთა შორის Fortnite-ის ენით. და ხარუს ჩქვი. აუ ეს ჩქვი. კაი, 7 ქულა და ჩერ 30-მდე ავიდეთ. მე კიდე დამჭა 16. ნაის. იმენა ნაის. სუკე კემპიუტერი. და. რამდენი გესოლო ბიჭო? რამე არ მოვიან რამე იყიდება თუ რა ხდება? არაფერი ვაფშე. აბა გესული არ ხდება. What the fuck? აუ დანამიდო. არც არ მუშავს, არც ეს არ ვარგა. რა თამაშია რა? მარტო აუეპია ჯიგრობა ამ თამაშში მეტი არ. ისიც არ არტყავს მოუც. არც აუეპო მუშავს, არც არტყავს მუშავს. ნაის. არ ჩენი. ნუ არც მე არ მუშავ ნორმალურად რა მინდა. არ ვარ მართალი. დაი ხაუდობთ კალაშის. თუ AK-ს ხმაცენთ. და სამი ქულა გაგრძელებ. რა გაჭიდა ინტერნეტი, very good internet, good internet. ყველაზე მაგარი ინტერნეტი ეს არის მე შემოთხოვ. ო, ისა. ნაგებს რა ინტერნეტს ვიყენებ. რაღაც ქართული ჩინური ინტერნეტია და შეგრეთ იყიდეთ. ასე რომ ეს რა ესეთ. და აუ. ეს საბექსს რა ინტერნეტი. შეგრეთ იყიდეთ. ნახე, ბოლო ბიჭო 30 კილიც. დაამთავრა დანით. მოკლედ ამის ნახევარი მოუკარგა. ნახევარი ასე ჟეს ანუ. კაი, ბოლო, ჰა, ბოლო ვითამაშე ეგა. ნახე, ბოლო, ეს უნდა მომიგო. What the fuck რამ ხელო არა ეს? კაი, ბოლო. დიდი, ესე 31-ით 15 დაამთავრეთ, მოკლედ მეგობრებო. დღეს 30-ა ჩვენ. ჩვენთან ერთად იყო დათა. ვითამაშეთ, ესე იგი, AR-ის მოდი. და რა ვიცი, კარგად იყავით და გნახავთ შემდეგში. მედია მოგეწონათ, დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოწერეთ არხი. კარგად იყავით. ჩაო, ჩაო. კარგად.